მოგესალმებით მეგობრებო, წარმოგიდგენთ პრიზმულ ოპტიკას. ბრენდი: ფოკუ ჰანტერი. დამზადებულია ანიდიზირებული 60-61T6 ტიპის ალუმინის შენადნობისგან. გადიდება 3x მრავალშრიანი ლინზებით. ობიექტივის დიამეტრი 28 მმ. გამომავალი დიამეტრი 7 მმ. მილის დიამეტრი 30 მმ. დაწკაპუნების კლიკის მნიშვნელობა 1/4 მოა. განათების ფერი წითელი 6 დონე. თლიანი სიგრძე 120 მმ. წონა 260 გრამი. უკუცემის კოეფიციენტი 1200 GS. წყალგამძლე IP67, გათვლილია მცირე და საშუალო კალიბრის შაშხანებზე.